გამარჯობა. Მე გიორგი ვარ დათუკიშვილი და თქვენ უყურებთ ვიდეოს, რომელიც გაჩვენებთ თუ როგორ უნდა აიღოთ სერტიფიკატი იმ შემთხვევაში თუ თქვენ გაიარეთ უფასო ტრენინგები, რომელიც ელექტრონული აკადემიის მიერ და კომპანია GeoSoft-ის მიერ იყო ორგანიზებული 2020 წლის დეკემბრიდან 2021 წლის თებერვლამდე. Მოდით შევიდეთ ვებგვერდზე www.eacademy.g და ნახოთ უფასო ტრენინგების ჩანართი. Უფასო ტრენინგების ჩანართში აიღეთ სერტიფიკატს და აჭირეთ და გაგიხსნებათ ახალი ტაბი, რომელშიც თქვენ უნდა შეხვიდეთ ავტორიზაციისათვის. Თუმცა რასაკვირველია, პირველ ეტაპზე თქვენ უნდა გაიაროთ რეგისტრაცია. რეგისტრაციაში უნდა შეავსოთ თქვენი სახელი. Მე ახლა შევავსებ, მაგალითად ეს იყოს გიორგი. Თქვენ ხედავთ, რომ წარწერას ვითხოვთ ქართულად. გიორგი, რადგან სერტიფიკატი უნდა დაგიგენერირდეთ ქართულ ენაზე. დათუკიშვილი. Самоуд შეიძლება თქვენი სერტიფიკატი ინგლისურადაც იყოს. ამიტომ ჩაწერეთ თქვენი სახელი ინგლისურადაც სწორად, ისე როგორც იყენებთ ხოლმე. გიორგი დათუკიშვილი. ელექტრონული აკადემიისგან მომივიდა მეილი. Vimeureb შეიძლება იყოს სპამში. Გამარჯობა, მადლობა რომ დარეგისტრირდით. Ჩვენს ვებგვერდზე გადადიხართ ბმულზე. Comi პაროლი. Და ასეთ შემთხვევაში აძლევთ შესვლას. Აქვე პაროლის აღდგენაც იყო, შეგიძლიათ გამოიყენოთ. Შესვლის შემდეგ უკვე გაგიხსნებათ ვებგვერდი, სადაც თქვენ ხედავთ 4-ვე ტრენინგის საგამოცდო პაკეტს. Მაგალითად, თქვენ შეგიძლიათ დააჭიროთ PowerPoint-ის ტესტს. გაიარეთ გამოცდა, დააწყებით და გიწერთ, რომ ამისათვის გაქვთ 20 წუთი. Unda დააჭიროთ ტესტის დაწყებას და მართლაც დაიწყებთ ტესტის წერას. Ტესტის წერის პროცესი შესაბამისად მიმდინარეობს ბოლოს გამოცდის დასასრულზე ხელის დაჭერით. გამოგივიდეთ შეკითხვა, ნამდვილად გსურთ თუ არა ტესტის დასრულება და თქვენ დაასრულებთ ტესტს. Მოდით ნახოთ. Ხედავთ, თავიდან რომ შევედი დროს მიწერს, ისევ რამდენი მაქვს დარჩენილი და ამ შემთხვევაში ჩავედი, მივეცი დადასტურება, დიახ. Და რადგან ტესტზე არაფერი მომინიშნავს, მაქვს 0 ქულა. ივიღეთ 0 ქულა. Microsoft PowerPoint-ის შედეგების სანახავად შეგვიძლია გადავიდეთ შედეგების ნახვაზე. შედეგების ნახვაზე გადავყავართ, და იმიტომ რომ ეს უკვე შესრულებული ტესტია. მაგალითად ტესტი, რომელიც წარმატებით გავიარე, შედეგების ნახვის მომენტში ასე გამოიყურა. ნახეთ, ბაქს მოცემული რამდენი იყო ტექსტი, ქულა უბრალოდ მიღებული. Ra recomandatsia moqtsa saitma da tkuens sertifikatze gadasno. Atsobit amas da gexnebat ukve tkueni sertifikatat. Igiverats martsxena mkhares sertifikatat. Microsoft Word Basic-i tkuen shegidliat da kopirot tkueni linki an daajirot ubralot da dagikopirdebat an gaxsnat ubralot ese da aseve shegidliat gaazierot tkuens Facebook გვერდზე. დააჭიროთ გაზიარებას და ის გაზიარდება საჯაროდ თქვენს სოციალურ ქსელებში. გილოცავთ თქვენ აიღეთ სერტიფიკატი. Მე და ჩემი გუნდი გიხდით მადლობას იმისთვის, რომ იყავით ჩართულები, უსმენდით ჩვენს ვიდეო ტრენინგებს, უყურებდით ვიდეო გაკვეთილებს, დარჩით ჩვენთან არხზე. Მადლობა ყურადღებისთვის.